I think Georgia is very rich of its history, and as it is the cradle of wine, this also means that it has such a richness of grape varieties, and I think in that respect, Georgia really has to play a role. ცნობილია, რომ მსოფლიოში ვარაუდობენ 20000-ზე მეტი ვაზის ჯიშს. აქედან 525-ზე მეტი არის ქართული. ეს არის ერთ-ერთი უმდიდრესი ვაზის გენოფონდი მთელ მსოფლიოში. ეს ციფრები, რომლების გათხრების შედეგად საქართველოს ტერიტორიაზეა აღმოჩენილი, მიეკუთვნება ყველაზე ადრეული კულტურული ვაზის სახეობას მსოფლიოში. ეს წარმოიშვა ველური ვაზისაგან. კახელები და ქართველები როდიდან ასვავენ, იცით ზიარი ჯურჯლი? მე-18 საუკუნიდან ქრისტემდე. გაუბედე. დავიწყოთ. გამარჯოს. So we essentially would have a wine culture that starts, say, around 7000 BC, very likely, and then continues for the next 9000 years. ეს ალექსანდრეული. ეს კიდე მუჯურეთული. აი, როცა ამათ ერთად დავწყლიტავთ, ცნობილ ყიფიანის ღვინოს მივიღებთ. საქვეყნო ცნობილ ხვანჭკარას. გერმანიაზე გამარჯვების სადღეგრძელო ამ ღვინით დალიეს სტალინმა, რუზველტმა და ჩერჩილმა. აბა, მაგრამ ქახური ღვინო, ეს არის უსვა სამქარო. გამოჩნდა ეს და ლოცვის. აბა ჩაბა, ვაშკეთ. გერგე. აი, აქედან დაიწყო ყველაფერი. აი, აქედან იწყება ცივილიზაცია. არა გიჟედა.